ჩვენ მძიმე პირობებში ვიბრძოდით სიმართლისათვის. ახლა დადგა მართალი საქმის კეთების დროც. ჩვენ ხვალ უფრო ძლიერი და უფრო წელგამართული ვიქნებით. ამორჩეველი თავს აღარ მოიყვებს დაპირებები. მას განათლებული და პატიოსანი ხელისუფლება სჭირდება. პოლიტიკოსისათვის უმთავრესია ზნეობრივი ცდომა. თქვენ იმსახურებს ზნეობრივ ხელისუფლებას. ბერძენიშვილი, რესპუბლიკელები. მიყვარს მიგიბმოგიბვა, რომ წყდება აჭარის ბედი. პირდაპირ გეტყვით. აჭარის ბედი ეს იგივე საქართველოს ბედია, მეგობრებო. აჭარის დღევანდელი სიტუაციიდან გამომდინარე, ჩვენი ეროვნული პოლიტიკის ინტერესებიდან გამომდინარე, მე მიმაჩნია, რომ ბატონი ასლან აბაშიძეს, ბატონ ასლან აბაშიძეს არ ახლავს ალტერნატივა დღეს. რომ იგი უნდა აირჩიოთ თქვენ აჭარის უზენაესი საბჭოს თავმჯდომარედ. აი ამიტომ მე მოგიწოდებთ იყოს კენჭის რაღია, რათა დავინახოთ, ვინ სად დგას, ვინ რა არის, ვინ ვინ არის და ვინ როგორ ემსახურება თავის სამშობლო საქართველოს. აი ეს არის ჩემი წინადადება. მე მოგიწოდებთ გადავიდეთ აი ამ საქმიან ნაწილზე და განვიხილოთ კონსტიტუციური შესრულება. სესიის საჯილდაო ქვად იქცა კენჭისყრის წესის განსაზღვრა. საქმე ის არის, რომ ავტონომიური რესპუბლიკის კონსტიტუციის 103 მუხლის თანახმად უზენაესი საბჭოს თავმჯდომარეს ირჩევენ ფარული კენჭისყრით. სესიაზე კი შემოვიდა წინადადება ღია კენჭისყრაზე, ანუ კონსტიტუციის მუხლის შეცვლაზე. ეს იყო მეტად დაძაბული მომენტი. კონსენსუსის ძიება თუ პოზიციის გადანა დიდხანს გაგრძელდა. წყო კენჭისყრა, რომელშიც მონაწილეობდა 66 დეპუტატი. ბლოკ აჭარის დეპუტატებმა კენჭისყრაში არ მიიღეს მონაწილეობა. ბატონ ასლან აბაშიძის კანდიდატურას ხმა მისცა 63 დეპუტატმა. ამრიგად ღია კენჭისყრით აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის უზენაესი საბჭოს თავმჯდომარე დაირჩიეს ასლან აბაშიძე. სესია, რომელიც დილის 10 საათზე გაიხსნა და 79 დეპუტატიდან ესწრებოდა 67, შეუდგა დღის წესრიგის დამტკიცებას. ბლოკ აჭარის თხოვნით რიგი საკითხების გასარკვევად სესიამ დღის წესრიგს დაუმატა კიდევ ერთი, სხვადასხვა. პირველ საკითხზე ინფორმაციით გამოვიდა აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის უზენაესი საბჭოს თავმჯდომარე ბატონი ასლან აბაშიძე. სწორ პოზიციის არჩევას მეორე მხრივ ვაცხადებ, რომ დავალებული გვაქვს ეს მასალა ვიკრობდება, გავხდით ამას ჟურნალის საგნად, რომ იცოდეს ვინ ვინ არის, ხალხამდე იცოდეს. სესიამ შეწყვეტილად ჩათვალა აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის უზენაესი, რომელზეც აშკარად ანტიეროვნული განცხადება გააკეთა დეპუტატმა დავით ბერძენიშვილმა. საქართველოს შეუპოვრობით ცდილობდა თავისი თვალსაზრისის დამკვირვებას საარჩევნო ბლოკის აჭარის დეპუტაცია. თემატის პირობები, რომლებიც ყოველთვის იწვნიან შავზე შავ და თეთრზე თეთრ, ზეთების პირობებშიც კი. ჩვენ აღარ გვექნება სამშობლო, ჩვენ გვიპირებენ სამშობლოს წართმევას. რესპუბლიკელებს გსურს, სწორედ ამ ზრახოს აღუდგეთ წინ. ამბოლოო წლებში დამკვიდრებული სამხარო ტრადიციის შესაბამისად, მხოლოდ არჩევნებიდან არჩევნებამდე გვაქვს საშუალება მომართოთ აჭარის ტელევიზია. გამოვიდა წლებში რესპუბლიკელებს არ დავკლები არც მუქარ, არც აფეთქებები, არც დეპუტატთა გადაცემები, არც აბსურდული ბრალდება ტერორიზმში, მხოლოდ იმიტომ, რომ უპირისპირდებოდით და უპირისპირდებით გვაროვნულ ნათესაურ მართველობას, უკანონობასა და უსამართლობას. დაფიქრდი, რა დავალდა სხვა ერთი რესპუბლიკების უზენაეს საბჭოში არჩევა. რატომ გვარდებენ, გვაბერკებენ, ვიტაცებენ და არა მარტო არ? არჩევნებით იმათ, ვინც სამშობლოს გვართმევს. ვისაც სურს, ხალხი მონურად ქედა დრეკილ მდგომარეობაში იმყოფებოდეს, იყოს დამცირებული, დაშინებული, ღირსება შელახული და გაღატაკებული. ჩვენ არ ვიკადრეთ გამხდარიყავით წარჩინებული თქვენს ხალხს. ჩვენ გსურს, ვიცხოვროთ კარგად თქვენთან ერთად. როგორც ამბობს ამბობები, აჭარაში შეშნარებს. დაპირისპირება უკვე აჭარის უზენაესი საბჭოს სესიაზე იმუშავა. აღვანილია რამდენიმე კაცი ბრონეჟილეტებით ავტომატებით ჩამოსული აქაც თბილისიდან. აი ახლა თქვენ თქვენი გამოსვლით ფაქტურად მოუწოდეთ მოსახლეობას, რომ აი ჩემი გადაყენების საკითხს სვამენ და აქ შეერაგებული ხალხი ჩამოვიდა თბილისიდან. სირცხვილი არ არის თბილისისაგან ტრის ფათის შექმნა. დრო მოიწურეთ. ჩვენი ბრალია, რომ აქამდე ამ ბლოკის ცილისწამებულ გამოცვლებს ჩვენ პასუხს არ ვაძლევდით, რამე თუ ვიფიქრეთ, რომ დალაგდებიან. თუ თქვენ ამას სტაბილიზაციას ეძახით, მაშინ თქვენ აქ სიტუაციას კონტროლს ვერ უწევთ და მაშინ უნდა მიეცეს ამას ასეთი შეფასება, რომ მოგეხნათ პასუხი რგებლოს. აღდგენების მიერ გადებული იმ რეალურ ნაბიჯებზე საუბრობდა, რაც აჭარა საქართველოს სხვა რეგიონებისაგან განსხვავებით შეძლო
დარბაში ბათუმის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი ნაციონალური მოძრაობიდან დავით ბერძენიშვილი, მისთვის ჩვეული პროვოკაციული შეზრდილებით გამოჩნდა. იგი ამჯერადაც შეეცადა აღორძინების მხარდამჭერებთან შეხვედრის ჩაშლას და თავიდანვე ცდილობდა აღორძინების ლიდერთან პროვოცირებას. უფრო მეტიც, ავტონომიური რესპუბლიკის მეთაურმა ამჯერადაც მოიწვია რომელმაც გამოიყვანეთ ბათუმში ხალ. თქვენ გაგისტრდეთ ფიზიკურად, მაგრამ თქვენ შექმნით საკმაოდ ძლიერი ასლან აბაშიძის პოლიტიკურად დამღუპველი მოძრაობა. ისინი უკვე ელოდებიან ასლან აბაშიძის გადადგომას. თქვენ ამას ყველაფერს ში ვიბრძოდით სიმართლისათვის. ახლა დადგა მართალი საქმის კეთების დროს. ჩვენი ეკონომიკური პოტენციალი ძალიან მაღალია. აქ სიღარიბეში ცხოვრება მართლაც სიცხვილია. ჩვენ ხვალ უფრო ძლიერი და უფრო ძალგამართული ვიქნებ. ამორჩეველი თავს აღარ მოიტყუებს დაპირებებით. მას განათლებული და პატიოსანი ხელისუფლება სჭირდება. პოლიტიკოსისათვის უმთავრესია ზნეობრივი ცდობა. თქვენ იმსახურებს მეორე ხელისუფლებას.